და კიდევ ერთხელ საზოგადოებას შევატყობინო მორიგი პროვოკაციის შესახებ, რომელიც შემი ინფორმაციით მზადდება ისევ ნაცმოძრაობის მონაწილეობ და მათი უშუალო ჩართულობით, კერძოდ რა. მოგეხსენებათ, რომ არაერთი მცდელობის მიუხედავად, სახელმწიფოს მხრიდან ჩვენი მოწოდებების მიუხედავად, ხსენებული, ესე იგი, LGBT მარშის მოკლედ ჩატარება გამართვა მაინც რჩება დღის ეს რიგში. მე მინდა ხალხს საზოგადოებას მიმართო, რომ ჩემი ინფორმაციით და მის დადასტურებულ ფაქტებს არსებობს ამ ადამიანის, ამ უმცირესობის წარმომადგენლების წევრები, წარმომადგენლები პირდაპირ არიან დაკავშირებული ნაციონალური მოძრაობის ლიდერებთან. ასე რომ მე ამას შემთხვევით არ ვამბობ, ეს არის კარგად გააზრებული პროვოკაცია, რომელსაც სახელმწიფომ უნდა გასცეს ღირსეული პასუხი. ჩვენი არაერთი მოწოდების მიუხედავად ამ ადამიანების მიმართ, რომლებიც აცხადებენ, რომ მაინც უნდა გამოვიდნენ და უნდა ჩაატარონ ეს მარში, რომელსაც მე პირდაპირ ვარქმევ პროვოკაციულ მარშს. არავითარ ღირსებას მაგ მარშთან საერთო არ აქვს. ჩვენი საზოგადოება, მოგეხსენებათ, რომ უმეტესობა, ჩვენი აბსოლუტური უმრავლესობა საზოგადოების არის ტრადიციული, კონსერვატიული, შესაბამისად ის, რომ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა არის აღშფოთებული მსგავსი ტიპის მარშების და პარადების მიმართ, არის აბსოლუტურად გასაგები. და ჩვენ ამ უმცირესობის წარმომადგენლებს მიმართავ, არ უნდა გააღიზიანონ ასეთი ძალადობრივი, ასე ვთქვათ, ძალით არ უნდა გამოიწვიონ სხვა დანარჩენი საზოგადოების წევრები, უმრავლესობის წევრები. რატომ? იმიტომ რომ მათ რეალურად საქართველოში არავითარი პრობლემა არ აქვთ. ჩვენ ვართ ტოლერანტური ხალხი, უდიდესი კულტურით, უდიდესი ისტორიით. შესაბამისად, ამ ადამიანებს აქვთ ისეთივე ლეგიტიმური უფლება ცხოვრების ჩვენს შორის, როგორც ნებისმიერ სხვა. ასე რომ ეს არის, მე ვიტყოდი, აი მოგონილი რაღაც პროვოკაცია, მორიგი პროვოკაცია, რომელიც დაიგეგმა ნაცმოძრაობის და მე ამას შემთხვევით არ ვუმეთ, ამას სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ ნაცმოძრაობა და კერძოდ მათი ლიდერების ორგანიზებით ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ. მადლობა, იმედია ეს პროვოკაცია იქნება ახლა. ასე რომ ეს შემთხვევით არ მითხოს.